გრიფით საჯარო. ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს. ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო. ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. მივესალმები რადიო ძველი ქალაქის მსმენელს, მინდა შეგახსენოთ, რომ ეს გადაცემა გრიფით საჯაროა. მე გადაცემის დღევანდელი წამყვანი კოჩა ჩხეტია გახლავართ. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა არის ჟურნალისტები და ქველმოქმედება საქართველოში. ჩვენ ამ თემაზე სასაუბრობთ. დღეს სტუდიაში სტუმრად ყავს მოწვეული ქეთევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი, თია ზიბზიბაძე, ჟურნალისტი და ალეკო გვეტაძე, ასევე ჟურნალისტი. როგორც მთელმა საქართველოს გუშინ ტელევიზიით იხილა და არა მარტო ტელევიზიით, ეს სოციალური ქსელებითაც გავრცელდა ინფორმაცია. გუშინ საქართველოში განხორციელდა თავისი მასშტაბურობით, თავისი დანიშნულებით, ფუნქციური ღირებულებით და ჰუმანურობის თვალსაზრისით აქცია, რომლის ორგანიზატორები და უშუალოდ არა მარტო ორგანიზატორები, მონაწილეები აქციისა, საპროტესტო აქციისა იყვნენ ჟურნალისტები, მათ გააკეთეს საკმაოდ მრავალრიცხოვანი დუმარე აქცია ყოფილი პარლამენტის შენობის წინ, რომელმაც ამ ეს აქცია მიმართული იყო ერთ-ერთი საქართველოს მოქალაქის 12 წლის მირზა ცეცხლაძის მხარდამჭერ აქციად იყო წარმოდგენილი. ამ ყმაწვილს აწუხებს სისტემური დაავადება, ლეიკემია, რომელსაც სჭირდება საკმაოდ ძვირადღირებული მკურნალობა, ოჯახს ამის შესაძლებლობები არ გააჩნდა და ამ პატარა ყმაწვილის დასახმარებლად მისი ასე ვთქვათ, უბედურების, მისი ამ საშინელი დაავადების დასაძლევად იქნა ორგანიზებული ჟურნალისტთა მრავალრიცხოვანი კოლექტივი და ვფიქრობ, ეს აქცია აღმოჩნდა წარმატებული, რადგანაც რამდენიმე წუთში ამ აქციაზე მიბრძანდა ბატონი მინისტრი, ჯანდაცვის მინისტრი და მე რამდენადაც მახსოვს, მე მოусმენე მის ინტერვიუს, საჯარო განცხადებას, რომელშიც მან დააფიქსირა, რომ ის სამინისტრო ის მიესალმება ასეთ მხარდამჭერ აქციას, ის უკვე მუშაობს, ის და სამინისტრო უკვე მუშაობს ამ პრობლემის მოგვარებაზე და განსაკუთრებით იმედის მომცემი და ჩემის გადმოსახედიდან ძალიან საინტერესო ის იყო, რომ მან თქვა არა მარტო სამინისტრო მუშაობს, არა მარტო მირზას საკითხის და პრობლემის მოგვარებაზე, არამედ სამინისტროს უნდა ეს საკითხი სისტემურად მოაგვაროს, არა მარტო მირზა, როგორც ლეიკემიით დაავადებული, არამედ საქართველოში ყველა ლეიკემიით დაავადებულისათვის შესაბამისი სახსრების მოძიება მიმდინარეობს, სახსრები თითქმის უკვე მოძებნილი არის და პრობლემა სისტემურად გადაწყდება. ეს ჩემი აზრით ჰუმანურობის თვალსაზრისით სამოქალაქო აქტივობის მხარდაჭერისა და სამოქალაქო პოზიციის გამოხატვის თვალსაზრისით ქეთევან ეს ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი აქტი განხორციელდა გუშინ საქართველოში. ასეთი აქციებით მაინდა-მაინც მრავალრიცხოვანი ასეთი აქციებით ვინმე კონკრეტული ადამიანის ან ადამიანთა ჯგუფის რაიმე უბედურების ან რაღაც გაჯირვების აღმოფხრის მხარდამჭერი აქციებით მაინდა-მაინც საქართველოში განებივრებულები ჩვენ არა ვართ ქართველები. წინა წლებში იყო ესეთი ერთეული შემთხვევები, მაგრამ ამ ბოლო დროს საქმე გვაქვს უკვე რამდენიმე აქციასთან, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო იმით არის, რომ ამ აქციის ორგანიზატორები და სულისჩამდგმელები და მონაწილეები უშუალოდ აქციაში არიან ჟურნალისტები. რითი არის ჟურნალისტების ასეთი გააქტიურება სხვა ადამიანების უბედურების და ჭირის გამოსწორების და ინტერესების თვალსაზრისით. პირველ რიგში გაზიარების ალბათ. დიდი მადლობა გოჩა ამ თემაზე, რომ მოგვიწვიეთ სასაუბროთ, ეს მართლაც აქტუალური თემაა და ზოგადად თანადგომის თემა არის დღეს ძალიან აქტუალური ჩვენ საზოგადოებაში. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ რამდენიმე წუთში აქციის დაწყებიდან ბატონი მინისტრი მივიდა და მან დახმარება აღუთქვა, ანუ დარჩენილი 50%-ის დაფინანსებაზე პატარა მირზას და სწორედ ეს იყო, ასე ვთქვათ, ჟურნალისტების აქციის გამოწვეული რეაქცია და სწორედ ეს იყო მიზანი, რომ სახელმწიფო ჩართულიყო სრულყოფილად აი ამ აქციაში და მას მისი წვლილი შეეტანა. რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის, როდესაც უამრავი და სამწუხაროდ არსებობს ესეთი ციფრები და ფაქტები, რომ ძალიან ბევრი ბავშვი არის დღეს დაავადებული ლეიკემიით. ეს გარემო პირობებზეც არის ალბათ დამოკიდებული და ყველასთვის რა თქმა უნდა ძალიან რთულია, რომ ყველა სახის დახმარება გამოიძებნოს, მით უფრო რომ დღეს საქართველოში მკურნალობის საშუალებები არ არსებობს, იმიტომ რომ ამ ბავშვებს ესაჭიროებათ ძალიან რთული და ძვირადღირებული ოპერაციები, რომლებიც საზღვარგარეთ კეთება ძირითადად გერმანიაში და ამ თანხების მოძიებული
თანხა ის საჭიროება, რომელიც არსებობს, ამისი 80 და შეიძლება ითქვას 85% არ არის უშუალოდ ოპერაციისთვის, ანუ ეს არის მგზავრობის, იქ ცხოვრების, კვების და ასე შემდეგ ხარჯები. და თუ კი საქართველოში აშენდება ესეთი კლინიკა, სადაც მოხდება ძვლის ტვინის გადანერგვა, გაცილებით მეტი ბავშვი ისარგებლებს ამით, გაცილებით მეტი ოჯახი ასე ვთქვათ, იცხოვრებს უფრო გაუვილდებათ, რა თქმა უნდა და გაცილებით მეტი ადამიანის ახალგაზრდა ბავშვის სიცოცხლე გადარჩება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში არა მარტო ჟურნალისტების, საერთოდ ნებისმიერი ადამიანის და ასე ვთქვათ, პროფესიების წარმომადგენლების მხარდაჭერა არის საჭირო, მაგრამ რატომ ჟურნალისტები? ჟურნალისტებს აქვს დიდი ძალა, სიტყვის ძალა. თუ კი ჩვენი მომხმარებელი, ანუ მსმენელი, მკითხველი, მაყურებელი ჩვენ გვიყურებს და გვისმენს და კითხულობს და იზიგებს ჩვენგან ნებისმიერ ინფორმაციას და იჯერებს, ხო? ამიტომ სიტყვას დიდი ძალა აქვს და სწორედ ჟურნალისტების გაერთიანება და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ თბილისის ჟურნალისტებს აი ამ არაჩვეულებრივი ინიციატივისთვის, რომელიც მათ წარმოიწყეს და მართლაც ქველმოქმედება და ესეთი თანაგრძნობა და თანადგომა გადამდები არის და ჩვენც ალბათ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ რა ჩვენს გვინდა ქუთაისში რომ ჩამოვაყალიბოთ მსგავსი. თვლი რომ თავარი გუშინდელ გადაწყვეტილებაში ანუ შედეგში იყო სწორედ ეს გაერთიანება და ერთად გომა. როდესაც საღამოს უკვე დაგეგმილი იყო თბილისში აქცია მირზას მხარდასაჭერად თბილისში გაკეთდა ქსელი, ანუ დაუკავშირდნენ რეგიონებს, ხო არ შეიძლება რომ ერთობლივად გაკეთდეს ეს აქცია და დავანახოთ რომ ჩვენ არ ვართ მხოლოდ თბილისში და ვართ მთელ საქართველოს მასშტაბით და ჩვენ სიტყვას აქვს რაღაც ძალა. დაიგეგმა ძალიან მალე სწრაფად ეს აქცია თითქმის ყველა რეგიონში, ახალციხეში, გორში, ქუთაისში და ბათუმშიც, წინა დღეებშიც იყო, როდესაც ჩუქნიშნებთან აგროვებდნენ თანხას მხარდასაჭერად და ძალიან კარგი საქმე გააკეთეს. ქუთაისშიც დაიგეგმა, ეს დაანონსდა კიდევაც რომ ზუსტად ერთდროულად უნდა გაკეთებული იყო ეს აქცია როგორც თბილისში ასევე სხვა რეგიონებში, თუმცა ცოტა ხნით ადრე ჩვენ გვინდოდა ეს აქცია გაკეთებულიყო პარლამენტთან, რადგან შედეგი მიგვეღო ამ აქციის და ის პარლამენტარები ჩართულიყვნენ იგივე ფინანსური დახმარების კუთხითაც გაეღოთ მათ მირზას მხარდასაჭერად რაღაც თანხა. პიროვნულად ეს იყო პიროვნული. ამიტომ გვინდოდა რომ ახლოს ყოფილიყავით იმ ადგილას, სადაც იქნებოდნენ დეპუტატები. თუმცა შემდეგ მცირე პრობლემას წავაწყდით, იმიტომ რომ გვითხრეს პარლამენტში რომ საჭირო იყო ამისთვის ნებართვა. პარლამენტშიც გვინდოდა რომ პარლამენტის მინდება გარეთ ყოფილიყავით, სადაც დეპუტატები შედიოდნენ და ასევე გვინდოდა რომ შევსულიყავით შემდეგ შიგნითაც, სადაც უფრო მეტი შედეგი ექნებოდა ამ ჩვენს გამოსვლას მირზას მხარდასაჭერად. იცი რა შეიძლება ასე ვთქვათ გარეთ არა უფრო ნაკლებად მოგაქციონ ყურადღება, მაგრამ შიგნით გაკეთებულ პერფორმანსია ის ხომ მაინც ამას უფრო მეტი. არ გვინდოდა რომ ძალიან შორს ყოფილიყავით პარლამენტთან, გვინდა რომ შესასვლელში დამდგარიყავით, ამიტომ მოითხოვეს ეს ნებართვა და ამას ბუნებრივად რო ჭირდებოდა, ვეღარ ესწრებოდა და ვიდრე ჩვენ ეს საორგანიზაციო საკითხები განცხადების დაწერა დავიწყეთ, უკვე ყველასთვის ცნობილი გახდა, რომ რადგან 15 წუთში უკვე მინისტრი მივიდა და განაცხადა, რომ საჭირო თანხას დაფარავს ამ ოპერაციის. თუმცა აი როდესაც ეს შედეგი დადგა, არც ჟურნალისტს არ უთქვამს, არც თბილისში, არც ქუთაისში და არც სხვა რეგიონში, რომ ამით ყველაფერი დასრულდა. ჩვენ სოციალურ ქსელში აქტიურად წავიდა მოსაზრებები და თავიანთი შეხედულება ყველამ დააფიქსირა, რომ სწორედ ეხლა არ უნდა გავჩერდეთ. ჩვენ თუ ეხლა გავჩერდებით და ვიტყვით, რომ ყველა არ არის მოვალეობის მოხდა. ეს არ იყო კონკრეტული შემთხვევისთვის რაღაცა მარტო ამ მსგავსი დაავადებით ძალიან ბევრი ბავშვია, რომელიც ასევე საჭიროებენ დახმარებას. ამიტომ ყველამ ერთხმად შეთანხმდა, რომ ახლა არ უნდა გავჩერდეთ, რომ სახელმწიფომ თუ კი შეხედა, რომ ჩვენ всё არაფერს აღარ ვაკეთებთ, შეიძლება კი მართალია დაეხმარებიან ამ კონკრეტულ ბავშვს, რომელსაც ჭირდება. ამასთან ჟურნალისტების თანადგომას და ამ აქციებში მონაწილეობას აქვს მუდმივი მონიტორინგის ფუნქციაც. ხო, ანუ სახელმწიფოს მიერ გაღებულ კონკრეტული ადამიანებისთვის კონკრეტულ თანხებს თუ ზოგადი მასშტაბის ღონისძიებებს მაინც გააკონტროლებს მედია და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქ არავის ღმერთმანი დაიფაროს, ახლა რომ არავის არ იპარება, ეჭვირო ნამდვილად იმ ადამიანისთვის და ნამდვილად ამ საქმისთვის, მაგრამ როგორ წავიდა, რამდენად სწრაფად წავიდა, რამდენად რეაგირებს ამაზე სხვადასხვა. ძალიან ბევრ სჭირდება კიდე, ანუ მირზა იყო, რომელსაც 10 დღეში უკვე უნდა გაგებიოთ და ასევე ამ გადაწყვეტილებას და შემდეგ შესრულება. პრაქტიკული შესრულება და შემდგომ ბავშვები, რომლებიც ასევე სასწრაფოდ საჭიროებენ ოპერაციას, იმათ რომ დახმარების მიღმა არ დარჩენეს ბავშვები და არ შემოიფარგლოს მხოლოდ ამ
კონკრეტული ერთი შედეგით. რაც ფიქრობ ძალიან კარგი. მადლობა. მე პირადად მივესალმები ხალბატონ. თქვენ როგორ უყურებთ ასეთი ტიპის აქციებს და ასეთი ტიპის აქციები დავეთანხმები ხალბატონ ქეთის დიახ ხალბატონ ქეთის მოსაზრებას დავეთანხმები რომ ჟურნალისტებს რადგანაც ძალა გააჩნია რომ ისინი აწოდებენ საზოგადოებას ინფორმაციას და შესაბამისად საზოგადოება ითხოვს ამ ინფორმაციას ჟურნალისტებისგან მე ვფიქრობ რომ ჟურნალისტების გაერთიანება და ამ ძალის დემონსტრირება იმისა რომ აი ესეთ ადამიანებს ასეთ ბავშვებს უნდა დაეხმაროს სახელმწიფო და უფრო მეტი ყურადღება უნდა გამოიჩინოს და ფინანსების უნდა გაიზარდოს მათ დასახმარებლად და მათი განკურნებისთვის რა თქმა უნდა აუცილებელია და ძალიან კარგი ინიციატივა დაიწყო მე ვფიქრობ საკმაოდ დროულიც რადგანაც ხელისუფლებას უკვე გარკვეული პოზიციები გააჩნია კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით სოციალურ თემებთან დაკავშირებით და ჯანდაცვასთან დაკავშირებით შესაბამისად ასევე თეას დავეთანხმები რომ ეს არ უნდა გაჩერდეს ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი აქცია, რათა საზოგადოებას მუდმივად კონდეს ინფორმაცია და მუდმივად ვახსენებდეთ იმას, რომ ის ადამიანები, რომლებიც ჩვენგან დახმარებას ელიან, აუცილებელია მათთვის ყურადღება გამოვიჩინოთ. მე მესმის, რომ დღეს ზოგადად ქვეყანაში სოციალური ფონი ძალიან მძიმეა და ყველა მოქალაქეს თავისი პრობლემები აქვს, თუნდაც ფინანსურად, თუმცა ის თითოეული თეთრი, ის პატარ-პატარა შეგროვებული თანხა, საერთო ჯამში დიდ თანხას შეადგენს, თუმცა მარტო მოქალაქეების კეთილინება ვერაფერს ვერ იზამს და თუნდაც კლინიკის კლინიკის აშენება თემა მომეწონა სხვათა შორის თუ ამდენი თანხა უნდა დავხარჯოთ იმისთვის რომ ეს ადამიანები გავამგზავროთ ხომ არ ჯობია და უპრიანი ხომ არ იქნება რომ ჩვენ თვითონ გქონდეს დაწყებული არის უკვე მშენებლობა როგორც მე ვიცი და დღესაც იყო ამაზე საუბარი სხვა მედიების ეთერში დაწყებული არის მშენებლობა კლინიკა იაშვილის კლინიკის ბაზაზე და როგორც ამბობენ ეს უკვე წლის ბოლომდე რაღაცა არა მარტო განყოფილება არა მარტო განყოფილება იქ სტაციონარული ხო მეტი ანუ უფრო ესეთი ფართო მასშტაბის კლინიკა უნდა გაკეთდეს ნუ ახლა რამდენ საწოლზე იქნება მე ამას ვერ გეტყვით ალბათ ამას უკვე ხო რა თქმა უნდა მაგრამ ეს კარგია უკვე რომ აი ნამდვილად ჩაეყარა მარტო ჯელობა რომ უკვე რეალური ნაბიჯი ამ პრობლემის სახელმწიფოს მხრიდან მოგვარების რა თქმა უნდა და ეს არის ძალიან კარგი და ამაში მე აუცილებლად უნდა ჩაერიოს იცით რა არის ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტს რო გადავხედოთ ხო ზოგადად გვეჩვენება რომ ეს არის ძალიან დიდი თანხა მათი ბიუჯეტი მაგრამ ყველა თანხა პუნქტები მიმართული არის კონკრეტული ხო ნოზოლოგიების დასახმარებლად და სამკურნალოდ მიუხედავად იმისა რომ ახლა 1 ივლისიდან იწყება საყოველთაო ჯანდაცვის დაზღვევის პროგრამა მიუხედავად ამისა არსებობს დაავადებები რომელსაც ასე ვთქვათ სახელმწიფოს კონკრეტული ყულაბა ვერ გადაწყვეტს. ამიტომ უნდა იყოს ზუსტად პრიორიტეტად დასახული რა გჭირდება უფრო მეტად დასაფინანსებლად დღეს. მე ვთვლი და სახელმწიფოდ მათ ნუ ახლა მე ვთვლი და სახელმწიფოდ არა უკაცრავად უფრო სწორად სახელმწიფო ჩათვალ და მეც ვეთანხმები ამაში რომ დღეს პრიორიტეტი უნდა იყოს სწორედ ლეიკემიით დაავადებული ბავშვების გადარჩენა. უმოკვდებელი დაავადებები ზოგადად. ესენი არიან ჩვენი მომავალი და ძალიან ბევრი არის. ლეიკემ სამწუხარო ძალიან ბევრი ბავშვია. და ესენი არიან ჩვენი მომავალი თაობა, ბავშვი, რომელმაც უნდა შექმნას მომავალი სახელმწიფო, ხომ? და მათი გადარჩენა, მათი დახმარება არის უპირველესი საზრუნავი, მე ასე ვფიქრობ, ისე როგორც არსებობს ძალიან ბევრი რამ დღეს, რაცაც ჭირდება ზრუნვა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი პირველი მიმართულება და პრიორიტეტი. გოჩა, ვიდრე ანუ სხვა თემაზე გადავიდოდეთ და ამ თემის ირგვლივ რა თქმა უნდა ერთს გარდა ამისა რომ ჩვენ პაციენტებს ვუგუნებთ ჩვენი ბიუჯეტისთვის კარგი იქნება რომ უცხოეთიდან ხო ანუ კავკასიის ქვეყნების აი სომხეთი აზერბაიჯანი და ასე შემდეგ უკვე შეიძლება რომ ჩვენთან მოვიდნენ და იმათაც გაიწევთ გარკვეული რა თქმა უნდა სამედიცინო დახმარებას გულისხმობთ რა თქმა უნდა ანუ ეს კლინიკა არ იქნება მარტო ქართული პაციენტები იქნება საქართველოში ამ ნოზოლოგიის კურნალობაში დიახ ამაზე არის საუბარი ხო მაგრამ საინტერესოა ის ქვეყნები აზერბაიჯანი და სომხეთი დათანხმდებიან რომ ამ პროგრამის სახელმწიფოსთან დაფინანსების გამოყოფა. იცით რაშია საქმე? აქ აშენდება თბილისში, აშენდება ეს ცენტრი. და შემდეგ აი ფასების ხო, არა, სახელი შეიძლება სხვა რამე ეწოდოს იმას, მაგრამ იმათაც გზაც უფრო ახლო არის, უფრო შედარებით იაფიჯდება ტრანსპორტირება, ხო? და თქვათ არ არის, ახლა ვიცით რომ გერმანია ერთ-ერთი ძვირიანი ქვეყანა არის. არა მარტო. იცით რომ აზერბაიჯანთან და სომხეთში ასეთ სამკურნალო ცენტრები ამ არ ყოფილა.
ძალიან იშვიათია არა, არ ყოფილა ესეთი, ამიტომ არის, რომ თორემ ასე რო ყოფილიყო, თქვა არ იქნებოდა. შეიძლება მოამზადონ კლინიკებმა გერმანიაში ქვეყნებზე. ხო, იქნებოდა აქვე ჩვენს გვერდით საათბე. მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ გულის ძალიან კარგი კლინიკა აქვს სომხეთზე, ეს არის ცნობილი და მიდიან ხო იქ სამკურნალოდ, მაგრამ არასდროს არ გაგონილა, რომ არ გაუგონია არავის, რომ თქვა ესეთი ტიპის ძვლისტვინის და გადაგებების შესაძლებელია იყოს კლინიკები, რომლებიც მოამზადებენ პაციენტებს გერმანიაში გასამგზავრებლად და იქ საოპერაციოდ. ხო, მოდი მე ისევ ჟურნალისტების ჩართულობას მინდა დაუბრუნდე აი ამ საკითხთან დაკავშირებით და აი პირველი ნაბიჯები, როცა გაჩნდა უკვე კეთი, მინდა ცოტა ხნით შეგაწყვეტინო, ჩვენ ახლა უნდა გავიდეთ სარეკლამო ჭრაზე და სულ რამდენიმე წუთში მე მინდა მსმენელს უთხრა, რომ ჩვენ იგივე თემით, იგივე სტუმრებით დავბრუნდებით რადიო ეთერში. ქალაქისადმი სიყვარული განპირობებულია იმ გრძნობით, რომელიც იქ განგვიცდია. მხოლოდ თბილი გრძნობებით. ძველი ქალაქი FM 107.9. სიახლე ქუთაისში კომპანია ევროკრედიტი გთავაზობთ ლომბარდის ტიპის სესხებს ყველაზე დაბალი საპროცენტო განაკვეთით. ავტოლომბარდი თვეში 5.15%-ად, სახლის და ბინის სესხი თვეში 2.19%-ად. ევროკრედიტში არ არის საჭირო დაზღვევა, ავტომობილის გაჩერება, არ გვაქვს წინსწრების საკომისიო და სხვა დაფარული ხარჯები. გვაქვს კლებადი გრაფიკი და ბევრი სხვა სიახლე. დაგვირეკეთ 25 26 77 558 77 98 20 577 401 902 მისამართი თამარ მეფის 7 კომპანია ევროკრედიტი. დღის ეთერის სპონსორია პეტროლ ოფისის საავტომობილო ზეთი LPG. იცოდით რომ გაზზე მომუშავე ძრავში მშრალი წვა მიმდინარეობს. იცოდით რომ გაზზე მომუშავე ძრავს სხვა ზეთი ჭირდება. პეტროლ ოფისი წარმოგიდგენთ ძრავის ზეთს LPG გაზზე მომუშავე ავტომობილებისთვის. პეტროლ ოფისის LPG-თ ძრავი იპოხება ისევე როგორც ბენზინზე მუშაობისას. LPG გარანტირებულად დაიცავს გაზზე მომუშავე ნებისმიერი ავტომობილის ძრავს. ოფიციალური დილერი საქართველოში MMS ჯგუფი, ქუთაისი, ნიკიას 14A. ქუთაისის სააქციო საზოგადოება სამკერვალო კომპანია იმერი სამუშაოდ იწვევს როგორც პროფესიონალ მკერავ ქალბატონებს, ასევე ახალგაზრდებს, რომლებიც სათანადო მომზადების შემდეგ დასაქმდებიან საწარმოში. მისამართი ქუთაისი ლადო ასათიანის 119, საკონტაქტო ტელეფონები 22 54 99, 557 74 29 29. სამშენებლო კომპანია დიზაინ კომპლექსი გთავაზობთ სიახლეს. სავაჭრო და საცხოვრებელი ფართები ახალმშენებარე სახლში. ყოფილი კინო ქუთაისის მიმდებარე ტერიტორიაზე. კვადრატული მეტრი $370-დან. შეიძინებინა დღეს და ისარგებლე 3 წლიანი უპროცენტო განვადებით. დაგვიკავშირდით ტელეფონზე 0431 26 32 32. სამშენებლო კომპანია დიზაინ კომპლექსი. პროფესორი ომარ ღიბრაძე. ჩვენი ცხოვრება არის მუშო, არა გვაქვს არავითარი შეცდომა და უნდა ვიყოთ მზად სულ ამისთვის. ყველაზე რთულ მომენტებში არსებობენ ადამიანები, რომელთა პროფესიონალიზმ შეგიძლიათ ენდოთ. ქირურგი არ არის კარიერა, ქირურგი არის ბედი. კლინიკა ბომონდეს ქირურგიული განყოფილება. თქვენი სიცოცხლე საიმედო ხელშია. მოასმენინეთ თქვენი რეკლამა 100,000-ზე მეტ ადამიანს ჩვენი ეთერით. 24 10 79. ძველი ქალაქის სარეკლამო სამსახური. ვეღარ დამიჯერ შენ. შენ მე ვერ დამიჯერ, შენ მე ვერ დამიჯერ, შენ მე ვერ დამიჯერ. ჩვენი დაჭერა ადვილია. რადიო მიმღების უკიდურესი აღმოსავლეთით. FM 107.9. რადიო ძველი ქალაქი. დავსხდებით ერთად. გრიფით საჯარო, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. მე მინდა რადიო ძველი ქალაქის მსმენელს შევახსენო, რომ ეს გადაცემა გრიფით საჯაროა. ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა არის ქველმოქმედება და ქართველი ჟურნალისტები. ამ თემაზე სასაუბროთ. ჩვენ დღეს რადიოში მოწვეული გვყავს ქალბატონი ქეთევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი, თია ზიბზიბაძე, ჟურნალისტი, ალეკო კვეტაძე, ასევე ჟურნალისტი. თეკეთი ჩვენ გავჩერდით იმ საკითხზე, როდესაც ჩვენ გქონდა სურვილი დაგიფიქსირებინა ჟურნალისტების მოსაზრება ჟურნალისტების აქტიურ როლზე ასეთ საქველმოქმედო მხარდამჭერაკში. ანუ მე მინდოდა დაწყებითი
დაიწყება საიდან ამის ჩვენ გვინახავს და ძალიან ადრეული პერიოდებიდან აი 90-იანი წლებიდან ჩვენ გვახსოვს სხვადასხვა ტიპის საქველმოქმედო საღამოები, აქცია, კონცერტები, მარათონები და ასე შემდეგ, სადაც ადამიანებს მოუწოდებდნენ რომ გარკვეული ადამიანების ან ოჯახების დასახმარებლად მათ მიეღოთ მონაწილეობა და თავიანთი მცირეწვრილი შეეტანათ და მათ შორის იყვნენ ადამიანები, ვისაც გარდა იმისა, რომ ვთქვათ უსახკარობა აწუხებდა და ასე შემდეგ, მათ არ ჯანმრთელობის პრობლემა კონკრეტული დაავადებების წინააღმდეგ იყო ეს მიმართული. რა თქმა უნდა, ამისი ერთ-ერთი ორგანიზატორი ყოველთვის გვევლინებოდა რომელიმე მედია საშუალება. ანუ ჯერ კიდევ მაშინ იყო ესე იგი საწყის პერიოდში მონაწილეობა მედია საშუალებების, თუმცა უშუალოდ ორგანიზება აი ამისა გარკვეული პერიოდიდან დაიწყო, როდესაც სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ჩვენი კოლეგა აღმოჩნდა ესეთი დაავადების წინაშე და მაშინ გადაწყდა რომ ჟურნალისტები ჩაერთვებოდნენ, ეს იყო დიტო ცინცაძე, დიახ, ოპერატორი, რომლის სახელსაც ატარებს დღეს უკვე ეს ფონდი, რომელიც შეიქმნა ჟურნალისტების მიერ. დიტოს დასახმარებლად მართლა გაერთიანდა არა მარტო თბილისელი ჟურნალისტები, იქ ხო გესმით ახლა უფრო მეტი ძალა იქეთ არის და მათ ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, სარეკლამო რგოლების შექმნეს, მოუწოდეს სოციალური კლიპები და ასე შემდეგ და ჩვენს ქუთაისში მოქმედმა ჟურნალისტებმაც რა თქმა უნდა მივიღეთ მონაწილეობა, ყველაფერი ამის სოციალური ქსელის მეშვეობითაც და ყველანაირად მივიღეთ ამაში მონაწილეობა და როდესაც დიტოს აღარ დაჭირდა ეს თანხა, ის გამოვიდა და თქვა მადლობა ხალხო, მე ეს თანხა აღარ მჭირდება და მოდით ხომ არ გადავიტანოთ ეს თანხები, რომელიც არის უკვე იმ ბავშვების დასახმარებლად, ვისაც მსგავსი ტიპის პრობლემები აქვს და სწორედ აი აქედან სად მოხდა? აი ეს თანხა დიახ, საბანკო ანგარიში, ამ შემთხვევაში იხსნება საბანკო ანგარიში, ამ შემთხვევაში იხსნება სატელეფონო ქსელი, იხსნება ნომერი, რომელზეც უშუალოდ უნდა დაარეკო, დიახ, განახორციელოს. რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა შემდეგ მთლიანად ხმარდება ამ საქველმოქმედო მიზანს თუ იბეგრება. სამწუხაროდ რამდენი პროცენტი ხომ არის ეთიკედან საშემოსავლო? საშემოსავლო ჩვეულებრივად 20% არის და გარდა ამისა მობილური ოპერატორების კიდე კომუნიკაციის პროცენტი მომსახურების ტარიფი არის. საკმაოდ დიდი თანხები აკრებებას ეს თქო. ნუ გააჩნია ხა რა მასშტაბურობის და რა ღონისძიება ჩატარდა და რამდენმა ადამიანმა მიიღო, ხო რაც უფრო მეტი ადამიანი მიიღებს, მეტია თანხა, მაგრამ თქვაც და ვერ მიიღო იმდენი და აი ჩვენ რომ თქვათ გაგვიგონია რომ შეგროვდა 400.000, 45.000 და ასე შემდეგ. სინამდვილეში იმას წარმოიდგინე ხა გამოაკელი 20% და გამოაკელი კიდე სადღაც 5-8%, ხო? აი ეს თანხა მიდის საბოლოოდ და ოჯახს რა თქმა უნდა კიდევ ჭირდება მე 1000 სეცხის ბინის გაყიდვა შეიძლება დაჭირდეს ასე შემდეგ რომ ის კონკრეტული დახმარება ცინცაძის შემთხვევაში იმდენი თანხა დაგროვდა, რომელიც მას სრულად აღარ დასჭირდა. აღარ დასჭირდა მას სრულად. დიდი პიარ კამპანია მთელი საქართველო გაერთიანდა, არ ყოფილა მარტო ჟურნალისტი, ყველა გაერთიანდა. ძალიან დიდი ძალა ეს ჟურნალისტების თუმცა ჟურნალისტებიდან დაიწყო კი და მინდა გავიხსენო გიორგი ყორღანაშვილთან დაკავშირებითაც, როდესაც მას ჭირდებოდა ასევე დახმარება და სპექტაკლები იმართებოდა, საქველმოქმედო სპექტაკლები, მედიის როზე მინდა გითხრათ, როდესაც თავიდან ჩამოიტანეს ეს სპექტაკლი და არ იყო ნაკლებად იყო ინფორმირებული საზოგადოება, რომ გიორგის მხარდასაჭერად ტარდებოდა ეს სპექტაკლი, ჩვენ გვახსოვს, რომ მხოლოდ 3 ბილეთი გაიყიდა სამწუხაროდ და როდესაც ამაში შემდიახ პირველ ჯერზე, როდესაც ამაში უკვე ჩაერთო მედია საშუალება, როდესაც ჩაერთო მედია საშუალება, დაიწყო ტელევიზიით, რადიოთი, საინფორმაციო სააგენტოებით და ჩვენ ყველამ ერთად მასიური კამპანია დავიწყეთ, რომ ეს გიორგის ჭირდებოდა, ეს თანხა აბსოლუტურად 800 ბილეთი გაიყიდა ამ ბიზნეს ირგვლივ თუ სპონტანური იყო. არა, ეს უკვე კონტაქტი რომ კი რა თქმა უნდა შენს მეც დაუჭერ, შენს დაუჭერ თუ ეს არ იყო, ანუ ეს ამას არ ჭირდება, მე ვფიქრობ დაგეგმა, როდესაც ხვდები რომ საქველმოქმედო მიმართ ხარ, ანუ ეს არის. როდესაც ხვდები რომ საქველმოქმედო კონცერტზე, რომელსაც ადამიანს ჭირდება სასწრაფოდ თანხა და იყიდება მხოლოდ 3 ბილეთი, ამას აღარ ჭირდება, მე ვფიქრობ დაგეგმა მედიის მხრიდან, როდესაც ჩვენს ქალაქში ტარდება ეს და ამას ყველა აკეთებს იმისთვის, რომ რაღაცა შედეგი დაადგეს. იცით რა, აი გეტყვით ერთ რამეს, აი იმ წუთებშივე, როდესაც ჯერ კიდე სპექტაკლი მიმდინარეობდა New Press-ის ბლოგზე კი სააგენტოში გვიან შეგვატყობინეს 1 საათით ადრე თეატრის პრესამსახურმა. პირველ რიგში თქვენთან დაიდო ეს ინფორმაცია. არ იყო ჯერ სპექტაკლი დამთავრებული, რომ უკვე იდო ინფორმაცია და ჩემთან შემოვიდა, ნუ გამორთული მქონდა ტელეფონი, მაგრამ ზარები შემომდიოდა და მე რო გადავრეკე და რაშია საქმე თქო, ასე და ასე და ნუ თუო მართლა ასე ცოტა ხალხი მოვიდაოდა. იცით რა მართლა დარბაზში რო ვიყურებოდი, ხო მე ხო ვიცოდი რამდენი ადამიანი იყო, თქვა მათ შორის ბილეთიანი და რამდენი თქვა ისე, ხო შემოსული
მოსული და იცით და თვითონ ამ ხალხმა გამოხატა კიდე სურვილი რომ აი ხომ არ იქნება კიდე სპექტაკლი რომ აი ჩვენ შეგვცხვაო და ეს ძალიან კარგია როცა სიცხვილის გზნობა გაწუხებს ადამიანს და შეგიძლია მის გამოწვევა. თუმცა უნდა ვთქვათ რომ მთავარი პრობლემა იყო ინფორმირებულობის ნაკლებობა და როცა ხალხმა გაიგო 1 საათით ადრე როცა ჩვენ შეგვატყობინეს რომ მხოლოდ 3 ბილეთია გაყიდვა და იქნებ რაღაც ქნათ 1 საათში უკვე რამ ანუ რა თქმა უნდა გაიზარდა რაოდენობა რასაც ჩვენს დავწერეთ და გავვრცელეთ ინფორმაცია რომ ესეთი საქველმოქმედო სპექტაკლია და იმართება გიორგის და საბედნიეროდ მეორე სპექტაკლი სულიან შლაგით წავიდა და ძალიან თეატრის ადმინისტრაციის მხრიდან იყო კარგი დახმარება ანუ მათ თავიანთი მომსახურების და ხარ წაიღეს თუ რაში რაღაც დახმარება არის გამოხატული მათი ეგ არ ვიცი მე ვიცი რომ ამ სპექტაკლის დრო ანუ ეს იყო სრული ქველმოქმედება თეატრის მხრიდანაც სრული ქველმოქმედება არც არავის იქ არ აუღია თქვა განათების თანხა არის იქა და ასე შემდეგ ეს თანხა არ გაიღო თავის მხრივ ქველმოქმედება და სხვათა შორის თეატრის პირველი ისა იყო თეატრი ანუ გიორგი ყოღანაშვილი არის მსახიობი ახალგაზრდა მსახიობი და სწორედ აი ამ თეატრებიდან მომღერლებიდან არტისტებიდან წამოვიდა რა ეს ამ ბიჭის მიმართ დახმარების იდეა და ჩვენ თეატრი მასწავლებლის თეატრი იყო ორგანიზატორი ერთ-ერთი რომელმაც შემდეგ გაგვაგებინა ჩვენ შეგვატყობინა რომ აი ასეთი ტიპის აქციას ვატარებ და ხომ არ დაგვიდგებით გვერდით ეს არ იყო რომ აი აუცილებლად დამიდაგ გვერდით მაგრამ ხომ არ დაგიდგებთ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ჩვენ ყველანი გავერთიანდით და თქვენ ახსენეთ ზოგან ქსელი და ქსელზეა საუბარი ესე იგი ჟურნალისტთა ქსელი. დიახ, თბილისში შეიქმნა როგორც თიამ წეღან აღნიშნა, ანუ ამას ქვია უკვე დიტო ცინცაძის სახელობის ფონდი და შეიქმნა ჟურნალისტთა ქსელი, გაერთიანება უпростоრად, რომელშიც არიან, აი თბილისში არიან თბილისში მომუშავე ჟურნალისტები სხვა კომპანიებისა და სურვილი გაჩნდა რომ მთელ საქართველოში შეიქმნა ჟურნალისტთა ქსელი, მაგალითად ქუთაისში შეიქმნება, ბათუმში შეიქმნება, ახალციხეში შეიქმნება და სხვა ქალაქებშიც ალბათ ჟურნალისტთა ქსელი რომლებიც იქნებიან აი ამ საქველმოქმედო აქციების ორგანიზატორებიც და ვთქვათ თვითონ მონაწილეებიც. ანუ ეს იდეა გაჩნდა გუშინ, როდესაც უკვე მირზასთან დაკავშირებით იქნა შედეგი მიღწეული და მე როდესაც ვთქვით რომ ეხლა რა შეიძლება გავაკეთოთ, შემდგომი ნაბიჯი რა არის, ჩვენი გავჩერდეთ თუ რამე გავაკეთოთ. სწორედ ამ მსჯელობაში ჩვენ სოციალურ ქსელში ქუთაისელმა ჟურნალისტებმა გვაქვს ეგეთი იდეა, ჩამოვყალიბეთ რომ გავაკეთოთ რაღაც საქველმოქმედო ფონდი, რომელიც გასაგებია თბილისში არის დიტო ცინცაძის ფონდი, მაგრამ ჩვენს ადგილზე, ანუ რეგიონში რეგიონის მასშტაბით დაეხმარება სხვა ანუ იგივე ძიმე დაავადებით მქონე ბავშვებს თუ ვისაც სოციალურად შეჭირებულებს ეს მხოლოდ ჯერჯერობით იდეის დონეზეა რა თქმა უნდა ჩვენ ამაზე ვიმუშავებ და არ ვიცი შეიძლება სხვა რეგიონებით შემოგვიერთდნენ როგორც ქეთი თქვა თუ მათაც გავიჩნდებათ მსგავსი იდეა ხო ყოველ შემთხვევაში ის რომ ანუ ქუთაისელ ჟურნალისტებში არის მზაობა იმისა რომ გაკეთდეს ასეთი ტიპის ფონდი ეს არის ძალიან კარგი იმიტომ რომ ჩვენი საქმიანობა არ არის მხოლოდ თქვა გარკვეული ნიუსების მოძიება დაწერა და კითხვა და გადაცემა ხო ეს არის ჩვენ ვართ სოციალურად აქტიურები უნდა ვიყოთ პირველ რიგში და ჩვენ თუ კი ვიცით ის რომ ჟურნალისტიკას აქვს გარკვეული ანუ რეიტინგების მიხედვით ნდობის ფაქტორი ხო ამ შემთხვევაშიც ვფიქრობ რომ აი ეს ნდობის ფაქტორი ძალიან დიდ როლს ითამაშებს სწორედ აი ასეთი ტიპის აქციებში და ასეთი ტიპის ღონისძიებებში ფაქტია კეთი გუშინდელი აქციიდან დაწყებიდან სულ რამდენიმე წუთში ფაქტია რომ იქ მივიდა მინისტრი მე ძალიან კარგია ძალიან ბოლო 10 წლის მანძილზე არ მახსოვს რომელიმე აქციაზე მისული ყოს მინისტრი და ასეთი პრობლემა რაღაც წუთების განმავლობაში ასეთი ტიპის აქციები მანამდე არც ყოფილა. იცი რა, საღამოს დაანონსდა ყველა სხვადასხვა რეგიონის მედია საშუალებამ დაანონსა რომ ეს აქცია არ ჩატარდებოდა მხოლოდ თბილისში, ახალციხემ დაანონსა რომ ახალციხეში ჩატარდებოდა გორმე ქუთაისმა, ანუ უკვე ქონდა ხელისუფლებას ის ინფორმაცია რომ ეს აქცია ხვა მომდევნო მეორე დღეს პირველსაც ერთობლივად ჩატარდებოდა. მე ვფიქრობ ამ გაერთიანებამ უფრო იმუშავა და ძალიან კარგია რომ ხელისუფლება ადევნებს ესე იგი თვალყურს ამ ყველაფერს დიახ ზუსტადაც არის. თუნდაც ის რომ ჩვენი მიმართვა პარლამენტთან რომ ჩვენ ნებართვა ვითხოვეთ აქციის ის ინფორმაციაც ბუნებრივია ხელისუფლებას მიეწოდა კი რომ ჩვენ ვაპირებდით უკვე პარლამენტში შეესვლას პარლამენტთან დადგომას და ასე შემდეგ. ჯანდაცვის კომიტეტს ვფიქრობ ეკნებოდა ინფორმაცია არის გამოიწვია გადაერეგა. იცით რა არის ნებისმიერ აი სოციალური ქსელი ამით არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი იმიტომ რომ შეიძლება სწრაფად დიახ რა თქმა უნდა და მარტო ერთი კონკრეტული ადამიანის და ადამიანთა ჯგუფისთვის კი
კი არ იყოს ეს ხელმისაწვდომი ამას ესე იგი ინფორმაცია, არამედ ზოგადად, აი იქვე მე ვიცი რამდენიმე თქვა ამბავი ზოგადად, რომ თქვა რომ აი რაღაცაზე რომ გვითქვამს და გვიმსჯელია და რაღაცა ვიღაცას უთქვამს რომ იცით რა მე შემიძლია მაგაში ჩავერთო, ეს არის ძალიან კარგი და რა თქმა უნდა ხელისუფლება სახელმწიფო ერთვება ამაში. ისევე როგორც მე მინდა აქვე ვთქვა რომ აი ასეთი ტიპის საქველმოქმედო აქციებში აი ალეკომ თქვა და აბსოლუტურად ვეთანხმები რომ ჩვენი სოციალური მდგომარეობა და ეკონომიკური მდგომარეობა საქართველოსი არ არის ისეთი ძლიერი და მყარი, მაგრამ რადგან ჩვენ რაღაცას ვაწარმოებთ და ვქმნით, ესე იგი რაღაცის საშუალება არსებობს, ხო? ყველაზე უხვად გამღები ვინ არის, ვისაც ყველაზე მეტად უჭირს, ხო ეს არის და თუ კი ამათ შევხედავთ, ჩვენ ხო რატომ არ შეიძლება მათი მაგალითი და ოღონ უფრო ფართო მასშტაბებში გადაიტანოს, თქვა იგივე სახელმწიფომ, ბიზნესმა, აუცილებლად ეკლესიამ, აუცილებლად. აი თქვენ რაში ხედავთ, აი ასეთ აქციების ორგანიზებაში ასეთი გაჯერებული ადამიანები სოციალურად დაუცველი ეკლესიას ხო ძალიან დიდი მრევლი ყავს ზოგადად და მრევლი იმისია რომ ჯერა მისი რასაც ეკლესია ეუბნება ხო რა თქმა უნდა და თუ კი ვთქვათ გვაქვს წიგნის კითხვის დღე დაწეს და თუ კი სხვადასხვა დღეები გვაქვს ხო რატომ არ შეიძლება ხო რატომ არ შეიძლება ხელმოქმედება რატომ არ შეიძლება რომ ხელმოქმედება ოღონ კონკრეტულად რაღაცის ხელმოქმედების დღე რო დაწესდეს ეს ამას მოუწოდებს ეკლესია დიახ პატრიარქის სიტყვა ძალიან დიდი ძალა აქვს რა და თუ კი ასეთ რაღაცას მოუწოდებს მე ვფიქრობ რომ საზოგადოება უფრო გაერთიანდება უფრო შეიძლება ქართული საზოგადოება არის თუ არა მოწოდებული ასეთი ხელმოქმედებისთვის მე რაღაც მეჭვია რომ ამ ეტაპზე ინსტიტუტი და ხელმოქმედების ინსტიტუტი ყველაზე უკეთ მე ვფიქრობ საზოგადოებაში ეს მოქმედებს რა როდესაც უყურებს როგორ უჭირს სხვა ადამიანს როგორ ჭირდება მას დახმარება და შესაბამისად უფრო მეტად უჩნდება იმის სურვილი რომ რაღაცა მაინც გაიღოს 50 თეთრი იქნება 5 თეთრი იქნება თუ ასე შემდეგ უყურებთ ხოლმე სხვადასხვა ტიპის საქველმოქმედო ღონისძიებებს მაგალითად ფონდიანა რასაც ამდენის არის შედის კი მე მაგალითად არავის ახლა პირადად არ მოსულა ჩემთვის არ დაუვალებია რომ აი შენ უნდა გადარიცხო ამაზე ფული მაგრამ მე როგორც ერთ-ერთ რიგით ადამიანს რომელიც უყურებ რა გაჭირვებაში არის ის კრიბავ ტელეფონის შენთვის 1 ლარი არაფერი არ არის ხო მე ვუგზავნი მას ზარს ხო ანუ ეს არის ჩემი მოთხოვნილება ადამიანური მოთხოვნილება და ამითი აი ქართველებს ეს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ცხელსისხლიანი ადამიანები ვართ ხო გვაქვს აი ეს ხელმოქმედება შიგნით რაღაცა ფესვებში ჩადებული ჩვენ არა ვართ ცივები ამის მიმართ როდესაც აჭარენ ბავშვის გოგიტა აბაშიძის ამბავი როგორ უცებ შეგროვდა ის თანხას სწრაფად შეგროვდა მედიკამენტები შეგროვდა რაღაც რამოდენიმე საათში და ქუთაისიდან გარკვეული ადამიანები პატარა ბავშვი 1 წლის ბავშვი კი სამწუხაროდ ვერ მიუწევს მას თუმცა კი ბავშვები წავიდნენ ქუთაისიდან და ჩაიტანეს თანხას კი სწრაფად შეგროვდა ამიტომ ვერ ვიტყვით იმას რომ ხელმოქმედება არა იცით რა არის ჩვენც მაგალითად ბარჯდება უფრო კიდევ სწორედ მაგაში და ითამაშოს როლი მედია მედიის და სახელმწიფოს როლთან დაკავშირებით მინდა ვთქვა კეთილ წაღან ახსენა მობილური კომუნიკაციის და ზოგადად საშემოსავლოს პროცენტები რაც ეჭრება ამ ყველაფერს მე ვფიქრობ ამ მიმართულებით კანონმდებლობა დასახვეწეა და უნდა გააუქმოს სახელმწიფო როცა ხელმოქმედებას ეხება საქმე ეს გადასახადები ან შეიძლება თუ თქვა ფლატ ვერ გააუქმებს რაღაცა უფრო დაბალი პროცენტი იყოს და საერთოდ ხელშეწყობა უნდა მოხდეს. ხო, მაგრამ არის პრეცედენტები, ხაბადონ კეთი ქვეყნებში. ის კორპორაციები, დიდი კორპორაციები. კი, ის ერთი ცენტიც არ ეკვითება. საგადასახადო შეღავათები ეძლევათ, ანუ ხდება წახალისება სახელმწიფოს მხრიდან კანონმდებლობაში შესაბამისი. სახელმწიფომ და წახალისებს ის კომპანიები, რომლებიც ამ ზარის შედით მათ და ერთვებიან ამ იმაში, კი. იქნებ ღირდეს ჩვენს და თუ ამერიკელებს ეს მაგაინდა მე სახელმწიფოს მშენებლობაში და არ ანგრევს ბიუჯეტს ასეთი ხელმოქმედებათა შეღავათები, იქნებ ჩვენც დავფიქრებული ყავით რომ რაღაც ესეთ შეღავათები აუცილებლად და თან რა არის იცით რაც უფრო მეტად გასცემ ხო ანუ დიდი შოთა სიტყვები რომ გავიხსენ რასაც გასცემ შენია რაც არა დაკარგულია ხო რაც უფრო მეტი ჩაიდება და მალე მოგვარდება ეს პრობლემა და ხელმისაწვდომი გახდება უფრო სწორად კურნალობა ესეთი ტიპის ადამიანებისთვის და ზოგადად ხო ანუ სერვისები იქნება ხელმისაწვდომი მით უფრო ნაკლები დანახარჯი მოგიწევს მე შენს ხო ასე არა ანუ ურთიერთგამომრიცხავი კი ანუ უბედურებისგან ასეთი ადამიანი დაზღვეულია შეიძლება ხვალ
ზედაზე შენ თვითონ დაგჭირდეს, შენ თვითონ მიიღები ასეთი ხო, რა თქმა უნდა და ამიტომ და წეღან კიდე მედიის როლზე რასაც საუბრობდით და იგივე ქველმოქმედებაზე რამდენად არის თქვათ მედია ამ კუთხით აქტიური და რამდენად შემდეგ ადამიანები ვინც არის შენი მედიის ასე ვთქვათ კითხვების მსმენელი თუ დიახ ჩვენ ძველ ქალაქ ქონდა რამდენიმე აქცია გაკეთებული და მათ შორის იყო აქცია ბავშვთა 1 ივნისს ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით დიახ ისეთი ბავშვებისთვის ვისაც არ აყავს მშობლები და ისეთი ბავშვთა სახლებში ცხოვრობენ რადიო ძველმა ქალაქმა დაგეგმა ესეთი აქცია რომ მათთვის შეგვეგროვებია გარკვეული ტანსაცმელი რაღაც გარკვეული წიგნები იქნებოდა ეს თუ ასე შემდეგ და სხვათა შორის კომპანიებმა გამოთქვეს ძალიან კარგი სურვილი ახლა აფხული იყო და ასე შემდეგ და ნაყინებით მაგალითად და საჩუქრეს ეს ბავშვები ასევე ზევით პარკში უფასო ატრაქციონებით და საჩუქრეს ანუ რას ვამბობ მედიის მიერ ორგანიზებულ ასეთი ტიპის აქციებს უფრო მეტად ყავს შემდეგ მოიზიდავს უფრო სხვადასხვა აქტივობებს ბიზნესებს დონორებს დიახ რათა ისინი რა თქმა უნდა ისინი და ამიტომ არის ჟურნალისტების აქტივობა ამ კუთხით ძალიან კარგი კი ნამდვილად ამას უბრალოდ ეგ მინდა და მეთქვა რომ თუ კი მედია იქნება და ჟურნალისტები იქნებიან აქტიურები უფრო მეტ შედეგს მივიღებთ ვიდრე შეიძლება ზოგადად სხვა სფეროს წარმომადგენელმა დაიწყოს. ხო, და აქ აბსოლუტურად გამორიცხული არის ამ სფეროში კიდე ურთიერთ კონკურენცია რაღაცა, იმაში აქ არის ყველას გაერთიანება და ეს არის ძალიან კარგი. ეს საკითხია როცა კი ჩვენ ზოგადად ვართ ერთმანეთის კონკურენტები, მედია ორგანიზაციები, ინფორმაციების კონკურენცია ქველმოქმედებაში თუ იქნება, არ იქნება ცუდი. ერთმანეთის არა, რა ვამბობ, ვიცი? არა, კონკურენტი მე სხვა რამეს ვამბობ, აბსოლუტურად. ხო, პირიქით, აი აქ და სხვათა შორის ნამდვილად მინდა ეს ქუთაისელი ჟურნალისტების სასარგებლო თქვა, რომ ნამდვილად ყველა დონეზე რაც მე მახსენდება ახლა და არ არის ცოტა წლები რაც მე ჟურნალისტიკაში ვარ ხო 21 წელიწადია უკვე ყოველთვის ძალიან კარგად მახსენდება ჟურნალისტების თანადგომა და ერთობა და კონკრეტული საქმების ან თუნდაც ერთმანეთის მიმართ მხარდაჭერა ყოველთვის ჟურნალისტური ოჯახი ქუთაისში იყო ერთმოსტად შეკრული და მე ვფიქრობ რომ ახალგაზრდა ჟურნალისტებიც აი ამ ტრადიციას ძალიან კარგად გააგრძელებენ იმიტომ რომ ეს აუცილებელია მე მინდა გაცნობოთ შემოსტუმრებოდა ჩვენო მსმენელნო რომ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო დასრულდა მე როგორც არაპროფესიონალმა ჟურნალისტმა ასე შემიძლია მხოლოდ და მხოლოდ ზურგის ქარი გისურვოთ და გზადაგილოცოთ რა თქმა უნდა ამ კეთილ საქმეში ამ საშვილიშვილო საქმეში დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის დიდი მადლობა ჩვენს სცენასო ჩვენს გადაცემას უსმენთ და მომავალ შეხვედრამდე რომ ასეთი გადაცემა მოაწყოთ დღეს კარგად ვსანდებოდით გრიფით საჯარო ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს ვსაუბრობთ ყველაფერზე რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ჩაერთე მოიფიქრე დაინტერესდი მოგვაწოდე იდეები და თემები გრიფით საჯარო ჩვენ ვსაუბრობთ ყველა